შენ. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვიღებთ მადლობა საყვარელოს. წინა ვიდეო, ეს იყო დრემლიქას ვიდეო. ავიდა 11 ნახვაზეა, ეხლა ვნახე ხო და დაიდება ეხლა ვიდეო, საღამოს დაიდება ეს ვიდეო და კარგი, ჩვენ შევუდგეთ. აუ, ერთ. ცოტა ხან ხმას უნდა დავწიოთ და წავიდათ. ეხლა შოთა. ჩემო სოფელო, ლამაზო ჩემო მხარეო. არ თქვა, თქო იმენა დაგაჭერილ ყურებს. შოთა, მიდი ერთი ეს ორიგამი უტანე კახას. კაი ბრატ, კაი. თქვენ კი ამასობაში დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და გვინდა უეჭველი ძალიან კარგად მივდივართ ამ არხზე და ალბათ წინა არხზეც რო საბაქი ქალმა მეწერა, მაგიტო დიდი არაფერი შეიცვალა, ლოგო შეიცვალა ერთი. მე ფეხბურთზე დავდივარ, ვინც ლოგოთი ვერ კახა, მადლობა კახა. ბიჭო, ამას ფულის მეტი აქვს, ფულის. კარგი, ამ ადგილზე როცა მოვალ, დაგიბრუნდებით. კარგი ხალხო, იმ ადგილას დავბრუნდით. ოპ. ხო, სად გადავრჩი? ჰა, ეგრე. პრო. არ მინდა შენი! ეს თამაში ნერვოზი დამიმართება. სოფელო, ჩემო სოფელო, ლამაზო ჩემო მხარეო. შოთა, მიდი ერთი ეს ორიგამი აუ, უტანე კახას ტვინი რა, ბრატ. ხალხო, შეხედეთ, სახლი ცალე დაიწყება ერთი ბოჟია. თან ნაჯახს ურტყამს იმ მხარეს. გადებია. შეხედეთ. აი, ხო, $10. მადლობა კახა. კახა, მადლობა კახა. ვინ არის ერთი კახა მაცოდინა რა. ე, კახა, იცი მე მყავს ჩემი სოფელი. ჰოპ. ჰოპ. ბარო ბაჯო. პირველი ჩეკპოინტი ხალხო, ეხლა შეგვიძლია თავი მოვიკლათ. ხალხო, ჩეკპოინტი ავიღე. ხალხო, ესე იგი გამოასწორე რეკლამები აღარ შეგვეჩვევა და აქ დაგვასპაუნა. ეხლა რის არც რომ დამეჭიროს ბიჭო. ჩემ არ მინდა ჩემ დასე ღარ ვათამაშებ, იმიტომ რომ წინაზე ვათამაშე და მე ჩეკპოინტი ვიყავ მესამეზე. მესამე ჩეკპოინტზე და არის არტა. ახალი გადმოწერილი მქონდა. არა რა შვება? გამიჭედა. ხალხო, ესე იგი აქ მივედი და ჩავ. ხო და დღეს ვითამაშებთ ერთ ოთხ ჩეკპოინტს სანამ არ გავივლ. ხალხო, ესე იგი ამ თამაშის მერე ვიდეოებში თუ ყვირილი დავიწყე, არ გაიკვირდეთ. ან ამის ვიდეოებში რო ვიკივლებ ახლა ზბა. ყვირილი. მაღიარეთ, ბრატ. შოთა შვილო როგორა ხარ? კარგად მაკა შენ როგორ ხარ? კარგად. მოდი რა მომეხმარე ძროხის ძროხა, მოწველვაში. შოთა მიდი ძროხა მოწველ. შოთას თურმე იცით ხალხო ძროხის მოწველაც ცოდნია. ოპა. ამაში ფულს არ მიღებს, ოპა, $10 გამოვკარით. შენი წინ არის ჩეკპოინტი. ეხლა მოვკვდი და ის ვიღაცა ბებო ეუბნებოდა მოდი მომეხმარეო მკვდარს და მერე შევხვდი. ხალხო მივედით აქ შოთა ძროხას წველის. შოთა შვილო როგორ ხარ? ნელას ვიადი ისე მაგრამ სახელი. შენი ქვინი! ხალხო ისევ აქ მოვკვდი. კარგი რა, კარგი რა. აი იქ სულ მეშლება, რომ ორჯერ ხტომს არ უნდა დააჭირო.. აი ეს ერთად გამიყვანს. შოთა შვილო როგორ ნახეთ, აქ ორივეს ერთად უნდა გადაახტე, მერე აქ ესე, მერე აქ ესე. აუ გთხოვ რა ჩეკპოინტი. ჩეკპოინტი არის ამას ეხლა გავალ. ჩეკპოინტი ახლოს არის, ჩეკპოინტი ახლოს არის. შოთა რა. თავს მოვიკლავ. აი ხალხო, ეს მოშლება ხოლმე ზოგჯერ. შეხეთ? ეს ხო გაივალ. და აქ ორჯერ არ უნდა დააჭირო, ნახეთ? ერთხელ, ანუ ეგრევე არ უნდა დააჭიროთ ორჯერ. ნახევარზე უნდა დააჭიროთ მეორეჯერ. გაიგეთ? თქვენ თუ თამაშობთ, არ შეგეშალოთ. მე რაც მეშლება და მე რო ვიწყვიტავ. მაკაშა როგორ ხარ? კარგად. მოდი რა მომეხმარე ძროხის მოწვევაში. ეხლა დავაფიქსიროთ ძროხის მოწვევაშიო. აუ, დებილობა და კაი, დაიკიდეთ რა, არაფერი. ჩეკპოინტი. მოვდით, იმიტომ რომ ჩეკპოინტი მაქვს. ნახეთ? აქ პროსავით უნდა გაიაროთ. მარო გუს მარო. აუ ეს მახსოვს. ჩემი დედა ვარ რა მანქანა რომ მყავდეს პიზდეცი მაქვს. მანქანა რომ მყავდეს დედას მყიდებ ქონივით მივაჯდები უკანასკნელ სერიაზე მიყიდა მოდი მექნება. გადი გააჩუმე ბიჭო ენა. მცდელი. მგონი? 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 ეს შოთას მოიყო? ხალხო, ჩეკპოინტი. აი ჯორჯი. Georgia is a very beautiful country. ჯორჯია. Yes. აი იძი ჯორჯი. აი ჯორჯია. Easy, брат. ეს ჩეკპოინტი იყო ალბათ ყველაზე იზი, მაგრამ აქედან არ იწყება იზები. აი ჯორჯია რა. ხო ზუსტად აი ამაზე ვიყავი მე. აი ჯორჯია რა. მგონი ხალხთან ერთად უფრო გავდივარ. ბოდიში, ხო წეხა ბოდიში რაზე ვთქვი? არც მე არ ვიცი, მაგრამ რა. აი ჯორჯია რა. ვა! აი ჯორჯია რა. ხალხო. ვა! აი ჯორჯია რა. აუ შოთა ინგლისური დაძაბე. აი შოთასავით ვარ მე ინგლისურში. ჰაია ჯორჯია, ბრო, ჰაია ჯორჯია. აი ჯორჯია რა. ანუ ინგლისური შოთას რო ეხლა ქართული სიტყვები ერევა, ეგრე ვარ მეც ინგლისურში. პროსტა ინგლისურზე. რას გინდა ეგ ბანანი? გაიხარე მეგობარ 8 ლარის მილიონას გიქცევს უფალმა. აუ აქ. შენი რო გავაკეთე ხალხო? დაინახე, დაინახე, პროსტა ჯორჯია რა. გაპიგოლი თუ რაც ხაო ძმა. შოთა, რავი ძმა. ბანანი ვიყიდე. ბანანი ძმა რა შვილი ყავს რომ მივტანო? ხალხო ამ ვიდეოს არ უყურეთ, ცოტა ბავშვებმა რა, ცოტა, ცოტა. აი ჯორჯია რა. ხუთი წლის ბაღნები არ დაუჯდეთ ახლა ამას. თორე, რავი, და მერხევა. YouTube-ი ვაფშე გადაბლოკავს. აი ჯორჯია რა. კეჩ რა, რატო უნდა ზიპერას ვიდეოებს უნდა უყურო ძმა ერთხელ უყურე და იმენა წავშავ. ზიპერა გამოწერდა. 8 ლარის მილიონას გიქცევს უფალმა. ჰა! აქ ჩეკპოინტი რა. დილი. ვინმე მოგვხედავს? ანუ ხშოთ ამ ვინმე მოგვხედავს? რამოდენიმე დროში კარგად ჩეკპოინტები გავიარეთ. მე მეოთხე ჩეკპოინტზე ვარ მგონი. ახლა ბოდიშით ერთ ვიდეოში ერთ ლეველს ვერ გავიფლივე ნანაირად. ანუ ახლა ამ ვიდეოში მეორე ლეველზე ვერა ვარ. შანსი მაქვს 0.01%. ის 1%-აც მაქვს. ხალხო, თურმე წეხლა როგორ მივდივართ, თურმე აი აქედან თითი მეჭირებოდა, ანუ აქ ხელი მეჭირებოდა იმაზე უკან წასვლას. კარგი რა შოთა, კარგი რა რამდენი უნდა ძალიან მეტარი აბა სახლში. აა ახლა ბოლო არ მინდა ხო ერეპიოდ ახლა. აა ჰე. ბარე შეთიქს. ბარ მარო მარო. იქ როგორ უნდა მივიდე? აუ მგონი ქვებიდან. აა ეს ამ ვიდეოს უნდა დააწერო საბასწამება. როგორ აწამო უნდა საბა. ხალხო, ხმაური თუა, ბოდიში მეგიხდით. ხმაური თუ არა, მაშინ. ხო, ხალხო, იმენა. იმდენი ჯერ შემოვედი ახლა ამ წამს, რავი, გავმაგე. მგონი ეხლავე გადავიღებ მეორე ნაწილსაც. რავი, ის თუ არ მოგეწონათ, სხვა რა შემოვიტან, მანქრავთ შემოვიტან მაშინ. აბა სხვა რა შემოვიტანო. არის გინდათ ამას რომელიც შემოსატანია. აუ იმაზე. ამაზე მე ორ ვიდეოზე არ ველოდი უკვე 11 რო აქვს. კარგი ხალხო, გავაგრძელოთ. ხმაური თუ არ შემჩნიოთ, ბოდიში გიხდით მეორეჯერ. ახლა ესე, ოპ, ოპ. ოპ. ხო, გავაგრძელოთ, წეხლა სად მოვკვდი, პროსტა არ იცით რა. კარგი, გავაგრძელეთ. და ეხლა ჩავარდი, ხო და აი აქ დამთავრდება ეს ვიდეო. შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში. დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, ავიდეთ ხუთ გამომწერზე და რა შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.